ამ ვიდეო ფილმს ვინც უყურებთ და ისინი ვისაც შეთქმულების თეორიების, კონსპირაციული თემების და საკითხების არ გჯერათ, ზოგისთვის იქნება სასაცილო, ზოგისთვის დასაჯერებელი, ზოგისთვის დაუჯერებელი, თუმცა ეს ერთგვარი მოსაზრება არსებობს კიდევ ფაქტები, არსებობს კიდევ რეალური მოვლენები, რომლებიც მოხდა წარსულში, რომლებიც ხდება ეხლაც და გავუდგოთ პარალელი. დღევანდელი თემა ჩვენი არის ანტარქტიდა. ეს საკმაოდ საინტერესო და საკმაოდ იშვიათი თემაა. და ამას ბევრი არ ლაპარაკობს და არ საუბრობს. 1959 წელს დაიწერა ხელშეკრულება, რომელსაც ხელი მოაწერეს თითქმის მსოფლიოს ყველა, ასე ვთქვათ, უდიდესმა სახელმწიფომ. თანამედროვე ცივილიზაცია. და იქ მოკვდავები ჩვენაირი ხალხი გარდაეშვებიან. ჩაყეტეს ანტარქტიდა და შესაბამისად გამოყვეს ადგილები, სადაც შეიძლება მეცნიერებმა იმუშაონ და სადაც შეიძლება იმუშაონ ასევე ტურისტებმაც, მას პატარა ადგილები. დანარჩენი უკვე ანტარქტიდის სიღრმეში შესვლა არ შეიძლება. აკრძალულია და აქვთ უფლება რომ გესროლონ. აქედან გამომდინარე, ბედება კითხვა. ანტარქტიდა ხო ისეთი კონტინენტია რაღაც თავისუფლების, რაღაც დამოუკიდებელი ცალკე, რომელიც ყველასია ხო, რატო არ უნდა შეიძლებაოდეს ის შესვლა და დათვალიერება რაღაც სიღრმეებში, რაღაცების ნახვა. ბევრია ხო, ისაც ეს ექსტრემალური სპორტია, ექსტრემალური ესეთი თემები აინტერესებთ და უნდათ რომ ნახონ. ფაქტია რა, რომ შეკითხვები გვაქვს მაგასთან დაკავშირებით. იცავენ და მალავენ იმას, რაც დაფარულია და რაც ჩვენ არ უნდა ვიცოდეთ. ამ დროს ანტარქტიდაზე ბევრი საინტერესო რაღაც ხდება ხო, იქ არის პირამიდები, იქ არის მიწისქვეშა ტბები, რომლის ტემპერატურაც შეიძლება 24 გრადუსამდე ადიოდეს. და ძალიან ბევრი საინტერესო არტეფაქტები. აქედან გამომდინარე, ჩვენ გვაქვს ადამიანებს თავისთავად ინტერესი, გვაქვს ჩვენი ცნობის მოყვარეობა და გვაინტერესებს ეს ყველაფერი. თუმცა ეს დაბუდადებული და ჩვენთვის ესე ვთქვათ ეს ყველაფერი არ შეიძლება, რადგან აქედან იხსნება სხვა უმნიშვნელოვანესი საკითხები და უმნიშვნელოვანესი თემები, რომლებიც ადამიანებს ყოველთვის ესე ვთქვათ გარკვეულ კითხვის ნიშანს უჩენდა. ძველ რუკებზე ანტარქტიდა ასახული იყო როგორც ჩვეულებრივი კონტინენტი, სადაც არ იყო არც ყინული, არც იცივე. ეხლა აქ შეიძლება კარგად არ აჩანს, მაგრამ არის აქ ცხოველები, რომლებიც არიან ძალიან უცნაური. და შესაბამისად აქ არიან კენტავრებიც, აქ არიან რაღაც გველეშაპები, აქ არიან რაღაც მარტორკის ტანისა და სპილოს თავის მქონე რაღაც ცხოველები. მოკლედ, სულ სხვა განსხვავებული ფლორა და ფაუნა არის და ძალიან განსხვავებული გარემოებები ახლა აღწერილი. ძალიან საინტერესო სხვათა შორის. და საინტერესო არის ესე იგი სადღაც შუა საუკუნეებში შექმნილი რუკა და ამ დროს როგორც ჩანს ფიქსირდება რომ აქ ყინული არ იყო. როცა ასე ვთქვათ ეს ყინული შეიქმნა, გააკეთეს ხელოვნურად, სწორედ მაშინ მოხდა დახურვა ანტარქტიდის და ასე ვთქვათ დაიკეტა ის პორტალი. თუ რა პორტალი დაიკეტა, ამაზე მე ვისაუბრებთ ნელ-ნელა, მივყვეთ თემას. და ამას მინდა შევეხო სწორედ ამ რუკას, აქ არსებული ასე ვთქვათ ეს არსებები, მსგავსი რაღაცები. ასევე ფიქსირდება საქართველოში თქვენ წარმოიდგინეთ და ერთ-ერთ საკათედრო ტაძრის ფრესკაზე. სვეტი ცხოვლის სამხრეთის კედელზე ასახული სწორედ ეს ფრესკა, ეს ნახატი. აქ ასახავს გარკვეულ არსებებს, რომლებიც იქაც ფიქსირდება იმ რუკაში, რომელსაც განახეთ მომავალში.
ესე იგი აქ არის სწორედ გემები, აქ არის სხვა, აქ არის სირინოზები, ადამიანი თევზი, აქ არის კენტავრი. აქ არიან რაღაც არსებები, აქ არიან ასევე გარკვეული რაღაც ესე ვთქვათ არსებები თუ თავები, რომლებიც უბერავენ, ესე ვთქვათ ქარს დედამიწაზე. ეს ძალიან საინტერესო რაღაცაა და სავარაუდოდ ეს უფრო არის ანტარქტიდის სიუჟეტი ასახული და არა აპოკალიფსი, რომელსაც ამას ეძახიან. და ეს დააკვირდით რაღაც ბევრი რაღაცებიც მეორდება სწორედ ეს უცნაური არსებები, ეს თავები, რომლებიც ქარს უბერავენ. აგერ ნახეთ ზემოთ მარჯვნივ და მარცხნივ კუთხეებში ეს ვითომ აღმოსავლეთის კარი და დასავლეთის კარი. შეიძლება გალამაზებულია ამით, მაგრამ რა ვიცი, სათუ ფიქსირდება იქაც და იქაც ეს ყველაფერი. და აკვირდით ახლოდან რაღაც ცხოველებს, რაღაც უცნაური წარმონაქმნებს, აქ პეგასუსიც არის იქითკენ. აქ არის რაღაც ჯერჯერობით ქართული ზოოლოგიისთვის უცნობი, ქართული სოფლიო ზოოლოგიისთვის უცნობი არსებები, რომლებიც მან ბინადრობდნენ, საერთოდ შეიძლება დინოზავრებიც, ეგრეთ წოდებული გველეშაპებს რო ეძახით, დიდი გველი, მოკლედ ეს ძალიან საინტერესო რაღაცები ხდება აქ. და როგორც ჩანს ეს კიდევ ამხილ ყურადღებას ეგზემოთ მარჯვნივ და მარცხნივ არსებული ეს რომელიც ჩვენ ფრესკაზეც არის. ესე ვთქვათ, იყო იქ ცხოვრება და თავისთავად მოხდა მე რაღაც, რამაც ეს ყველაფერი გააჩერა, გაყინა და გადააშენა. კიდევ გვაქვს საინტერესო სურათები განახებთ. აგერ ხედავთ გიგანტური ზომის ადამიანს რაღაც წყალში მობინადრეს, რომელიც თავს ესხმის დიდ რაღაც ხომალდს და შეიძლება ეს რეალურად ასახავს იმ არსებებს, რომლებიც იმ პერიოდში არსებობდნენ. ლაპარაკი აქვს შუა საუკუნეებზე სავარაუდოდ. აი კიდე გველეშაპი, როგორც გითხარით, ეს დიდი უშველებელი გიგანტური ზომის გველი, რომელიც თავს ესხმის ისევ დიდ ხომალდებს და ანადგურებს მას, რაღაც ესეთი რაღაცა. და მოდი ისევ გადავნითლოთ 30-იან და 40-იან წლებში. ადოლფ ჰიტლერი ყოველთვის რაღაც ცნობილი ადამიანი, რომელსაც მჭიდრო კავშირი ჰქონდა სწორედ ანტარქტიდასთან. მან დაიწყო ანტარქტიდის კოლონიზაცია და შესაბამისად მას ჰქონდა სამხედრო ბაზები. დაარქვა იმ ასე ვთქვათ ადგილს ახალი შვაბია. იქ იყო მიწისქვეშა ბაზები, იქ იყო ასევე კავშირები, მას ჰქონდა კავშირები სხვა ცივილიზაციებთან და სწორედ ეს ტექნოლოგიები და სხვა ყველაფერი სწორედ იქიდან იყო წამოღებული. ბევრი რა და ამ ადამიანმა რაღაც როლი ითამაშა კაცობრიობის ისტორიაში, თავისთავად ნეგატიურად აისახა მისი მოღვაწეობა მსოფლიოსთვის. თუმცა ჯერ ბოლომდე არ იცის ვინ რა არის და ვინ არის. და რას აკეთებდა ზოგადად რა მისია ჰქონდა ამ ადამიანს. მაგრამ ამას ჰქონდა კავშირები სწორედ სხვა ცივილიზაციასთან და გააკეთა თავისი ერგოლის სარეიხო, ეს არის გერბი, ასე ვთქვათ, ახალი შვაბის, ეს იყო ბაზები, სადაც თავისთავად წყალქვეშა ნავებთან ერთად მას ყავდა ფრინავითებშებიც. და ეს ფიქსირდება ბევრგან. და იყო კიდევაც მსგავსი რაღაც დაფიქსირებული ბევრჯერ. ფრინავითებშებება ბევრს გინახიათ და სწორად, ჰიტლერს ჰქონდა ყველაფერზე წტომა, თუმცა ეს ტექნოლოგიები მას ომის დროს არ გამოუყენებია. და დაიჯერებს იმ ფაქტს, რომ ჰიტლერი ომის მერე გარდაიცვალა, დღეს დაიწვა რომელიღაც ბუნკერში ეს ალკოჰოლის სულელები, ასე მგონია მე, ეს ჩემი აზრია, ის თავისთავად ჰქონდა მას საკმარის ტექნოლოგიები და საშუალება და პირობები იმისთვის გაქცეულიყო იქიდან და თავისთავად მან თავს უშველა სწორედ სავარაუდოდ აი აქ ანტარქტიდისკენ და გადავიდა სწორედ იმ სხვა სამყაროში. ანტარქტიდა ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ობიექტია, ამიტომაც ხდება აი აქ ამის დაცვა და ამიტომაც ხდება ასე ვთქვათ, ეს შენიღვა
და მაქსიმალურად ცდილობენ რომ ინფორმაციები არ გავიდეს ასე ვთქვათ ხალხის ყურამდე არ მივიდეს და რაღაც დონეზე ბევრი რაღაცა გრიფით საიდუმლოა. ესე იგი ჰიტლერის ესე ვთქვათ ეს მოქმედებებიც კი გვაძლევს იმის მინიშნებას რომ რაღაც საინტერესოა. ხო შეიძლება დამოლულიყო სხვაგან ნებისმიერ ადგილას, მაგრამ მაინც მას მანდ მოუწია და მანდ წავიდა, მანდ შექმნა ახალი ესე ვთქვათ თავისი სარეიხო და თავისთავად შეიძლება გადავიდა კიდევაც სხვა სამყაროში, რომელზეც ახლა უნდა გესაუბროთ და რომელიც ერთგვარად მოსაზრების დონეზე შეიძლება ჩავთვალოთ ეს ყველაფერი მოსაზრება და საინტერესოა იმ ხრივ რომ არსებობს ბევრი რამ რომელიც ადასტურებს რომ არსებობს კიდევ რაღაც სხვა კონტინენტი, სხვა დაფარული რამ და რომ არც მე და არც თქვენ და არც კიდევ ბევრი სხვა არ ნამყოფი მათგანს და არ იციან იქ რა ხდება რეალურად, რა სიტუაციაა. ეს ერთ-ერთი რუკა არის, მოდი ეს შეგვიძლია ჩვენ დავარქვათ ვიღაცის ფანტაზიის ნაყოფი, მოსაზრება რაღაც. მაგრამ არ ეგეთი ესე ვთქვათ რუკა, სწორედ შუაში მოთავსებული რაც არის, ესა დედამიწის გარშემო კიდევ არის ეს ტყუპების თანავარსკვლავედი არა უკვე სამყარო. აქეთკენ კიდევ მაგის ზემოთ კიდევ არის კუდრების სამყარო, მე ეს ზემოთკენ კიდევ ლემურიას ხედავ. ეს არის ჩრდილოეთის ოკეანე, ოღონდ სხვანაირი, თუ არ ვცდები ნორს ქვია. ატლანტების სამყარო და ეს კონტინენტები, რომლებიც ეს რამდენიმეა და მრავალია ჩვენს გარშემო. ეს მოსაზრება რომ სწორედ ეს ჩაკეტილი სივრცე არის ეს ჩვენი და აი ამ ჩაკეტილი სივრცის იქითკენ სადღაც არის პორტალები, საიდანაც შეგიძლია გახვიდე. არსებობს პორტალები, სადაც არის დაცული როგორც აქეთა ასევე იქით ამ მხრიდან არის პორტალები, სადაც დაცული არ არის და შეგიძლია გადახვიდე, გააჩნია სად რომ სამყაროში შედიხარ. სადღაც არის ცივილიზაციები, მაღალგანვითარებული, სადღაც მხოლოდ ფლორა და ფაუნა და დაბალგანვითარებული ცივილიზაციებია. და ამაზეც მე კიდევ ვისაუბრებთ ალბათ უფრო იქით მეორე ნაწილსაც გავაკეთებ ამ გადაცემის. სადაც გადასულები იყვნენ ავსტრალიიდან და მათ ნახეს განსხვავებული ფლორა, განსხვავებული ფაუნა, განსხვავებული ცხოველები, განსხვავებული ხეები, განსხვავებული არსებები, განსხვავებული ადამიანები. და არის ესეთი რაღაცები ყოველ შემთხვევაში იქ ვინც გადადიან ავსტრალიის მხარეს. მან ბევრი და აქვთ 25,000-მდე ადამიანი დაკარგული მაგ ადგილებში. ამიტომ აქ ხედავთ რომ მაგ დედამიწას აქვს ესეთი პორტალები, საიდანაც შეიძლება გადასვლა და შეიძლება სწორედ აქედან გადავიდნენ და მათ კავშირი დამყარეს სხვა ცივილიზაციებთან. და კიდე რაც მნიშვნელოვანია, დედამიწაზე შემოსული პრიმიტივები საერთოდ ხშირ შემთხვევაში იყვნენ წყლიდან ამოსულები და ქრებიან აერში სივრცეში და მერე ჩადიან სადღაც წყალში. ბევრჯერ უნახიათ ეს და ბევრგან უნახიათ ეს და ეს ფაქტია რომ არსებობს ეგეთი ესე ვთქვათ არსებობს თვითმხილველები, ვინც ნახეს რომ წყლიდან ამოვიდნენ ეს ფრინველთებში. შეიძლება სწორედ ამ სამყარო და სამყაროს შორის კავშირები იყოს სწორედ ამ წყლის საშუალებით, წყლის ქვეშა რაღაც გზები არსებობდეს და იქიდან ხდებოდეს გადმოსვლა ჩვენ სამყაროში. ეს სავარაუდო მოდელი როგორი არის ეს ჩვენი სამყარო, შემოსაზღვრული არის ყინულის აი კედლით, ანტარქტიდის დიდი კედლით, რომლის სიმაღლე სადღაც 150-200 მეტრამდე არის და იქიდან გასვლა ძალიან ძნელია. და არსებობენ ასევე როგორც აქ არის აღნიშნული არა გასახული არის ეს არაადამიანური არსებები, რომლებიც იცავენ იქაურობას რაღაც გაურკვეველი იარაღით.
დედამიწის და ზოგადად სამყაროს აგებულება შეიძლება იყოს კიდევაც მრგვალი, ოღონდ ძალიან დიდ ტერიტორიებზე ლაპარაკია მრავალ ტრილიარდ კვადრატულ კილომეტრზე. ნუ ეს ყოველ შემთხვევაში ამაზე ვერანაირებს ვერ იტყვის და ეს არ არის. მაგრამ არის მოსაზრებები. ნუ ეს ეგრეთ წოდებული ზოგადად მოსაზრება, რომელსაც ახლა ჩვენ განვიხილავთ, ბევრთვის შეიძლება იყოს ზღაპარი და იყოს და ეს ზღაპარი და ყოველ შემთხვევაში ამას ნუ ჩაუღრმავდებიან, თუმცა როგორც ჰიპოთეტურად შეიძლება რაღაცა იყოს ეგეთი მსგავსი, რადგან ადამიანები და ჩვენ საიდან მოვდივართ, ეს ჯერჯერობით არის ძალიან, ასე ვთქვათ, დიდი ამოუხსნელი თემა, ვინ ვართ და ასე შემდეგ, ღმერთმა გააჩინა ადამიანი, როგორ გააჩინა ადამიანი, რომელმა ღმერთმა გააჩინა ადამიანი, რომელი ადამიანი გააჩინა, არსებობენ რასები, ხო? არსებობენ ცივილიზაციები, არსებობენ სხვადასხვა ჯიშის და სხვადასხვა ტომის, სხვადასხვა აგებულების, სხვადასხვა პოტენციალის მქონე ადამიანები. ჩვენ დედამიწაზე მართლა ევოლუციით ხარ შემოვედით არა? ეს დარვინის თეორიით რო აშტერებენ და ადებილებენ ხალხს. ეს არის ყოველად დაუშვებელი რაღაც, არანაირ ლოგიკაში არ ჯდება ის რომ ზანგი წავიდეს, ასე ვთქვათ, თუნდაც დანიაში, თუნდაც ჰოლანდიაში, თუნდაც ნორვეგიაში ჩtildeოეთ მხარეს და ზანგმა, ასე ვთქვათ, მიიღოს გახდეს ის ევოლუციის პროცესის შემდგომი ქერა, ცისფერთვალება ან ესეთი ღია ფერის, ან თვითონ ნორვეგიელი ჩავდეს აფრიკაში და ხდეს ზანგი. არ არის ეს ფაქტობრივად აბსურდია და გამორიცხული არის ეს დარვინის თეორიის, თვითონ დარვინს არ ჯეროდა და ვინც საჯერა წუხარ ძალიან. ამიტომ ადამიანების რასების სხვადასხვა, ასე ვთქვათ, კონტინენტების, სხვადასხვა სამყაროებიდან არიან შემოსულები და მოხდა შემდგომ უკვე აქ ასიმილაცია. თავისთავად ფლორა, ფაუნა, ყველაფერი განსხვავებული ყველგან, ხო, ევრაზიაზე სხვანაირი არის, აზიაში სხვანაირი, აფრიკაში სხვანაირი, ავსტრალიაში სულ სხვანაირია, მადაგასკარზე სულ სხვანაირია, სამხრეთ ამერიკაში სხვანაირი, ხთი, ყველგან სხვანაირია, საერთოდ ანტარქტიდაში კიდე სხვანაირია. ამიტომ აი აქ ბევრი პლანეტები არსებობს და დიდი მრავალფეროვნება არსებობს დედამიწის და აი ჩვენი სამყაროს გარშემო. და სამყაროები როგორც ფიჭის მსგავს ფორმებში არის ჩასმული, მრგვალი ფორმის, სადღაც არის სადღაც ბევრი გავს დედამიწის მსგავსი, ბევრი არის ზოგან, ასე ვთქვათ, ხშირია უფრო ტყეები, ზოგან უფრო ხშირი არის უფრო ქვიშა, სადღაც არის მზე, დიდი მზე, პატარა რაღაც ეგეთი. სადღაც ორი მთვარეა, სადღაც არ არის მზე და ასეთი მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ასეთ საინტერესო, ასე ვთქვათ, ის მოსაზრება ყოველ შემთხვევაში და დამაფიქრებელი რაღაცებზე. და სწორედ აი ამ ფიჭის მსგავს, აი ამ სკაში არის მოთავსებული სამყაროები. რაღაც ერთი დიდი მას გავს რაღაც სისტემას, ყველას აქვს თავისი ენერგეტიკა, ყველას აქვს თავისი განვითარება და ესეთია შექმნილი დიდი სამყარო, რომელთაც სადაც ერთი პატარა მცირე ზომის სამყარო გვიყვნის ჩვენს სადღაც, რომელიც ჯერ კიდევ გამოუკლებელია ბოლომდე და დახურული და დაფარულია. ფაქტი ის არის, რომ ადამიანი რო გადის კოსმოსში, რა ხდება? სად კოსმოსში გადის, ეგეც საინტერესო მივხვდა, რომ რაკეტა ადის მაღლა ცაში, ხოლო შემდგომ უკვე ის ვერტიკალურიდან გადადის ჰორიზონტალურ მდგომარეობაში და ესე ქრება სადღაც თვალსა და ხელს შუა და მე სადმედის მე არ ვიცი. ძალიან ძნელია მოხდი იმის ესე ვთქვათ რაღაცების დამტკიცება და ძალიან რთული, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ვიდეო არსებობს კიდე იმისი, რომ კოსმოსურ ხომალდებში არსებობის ყოფნის, ესე ვთქვათ, თემებს აკეთებენ, ესე ვთქვათ, დადგმული მონტაჟია, ეს ერთგვარი ხრომა-კეი. მწვანე ფონზე ხდება ეს ყველაფერი და ფეიკი ერთ-ერთი.
ის რომ ადამიანი ავიდა ამ თვარეზე და მეორთ აღარ არის თვარეზე ესეც სულელები არ თვარეზე არ ყოფილა ყოველ შემთხვევაში თვარეზე რო სულიყვნენ თვარეზე ეს მალე არ დამთავრდებოდა ექსპედიციები და ეს მალე არ მორჩებოდა ამ ხალხთან თვარეაში სასწავლე ხო ნუ მივდივართ იქამდე რომ დედამიწა შეიძლება ბრტყელი არ არის მაგრამ ყოველ შემთხვევაში დიდ გვალს სივრცეშია მოქცეული დიდ სკაკულ უჯრედი ვარ ჩვენ ერთ-ერთი რაღაც დიდი მექანიზმის და შესაბამისად რაღაც ფუნქცია და რაღაც როლი გვაკისრია ჩვენს უმაღლესი მისია ადამიანების და კაცობრიობის არის რაღაც და რაღაც ესეთი ფორმისაა სავარაუდოდ შეიძლება ამ ყველაფრის ზემოთ ისევ წყალია მე ზემოთ კიდე სხვა რაღაცა ამიტომ არ უნდა არის რა არის იმის იქით ეს ძალიან დაფარული და ძალიან დამალული თემაა ბევრისთვის ეს თემა ძალიან შეიძლება ესეთი იყოს რომ გარკვეულ სტერეოტიპებს დაანგრევს ადამიანში ნუ თავისთავად ბევრისთვის ეს სისულელე იქნება და ნუ ცხადია მაგრამ კითხვები რჩება კითხვება და საინტერესო არის როგორ ახსნიან ამ ყველაფერს და როგორ გააკეთებენ ამ ყველაფერს და ასე ვთქვათ განმარტებას იმიტომ რომ ბევრი ესეთი ნიუანსია რომელსაც პასუხი ესე ვთქვათ არ აქვს ამ დროს აი ამ შემთხვევაში ამ მოდელის მხრივ თავისთავად არსებობენ ნათელი ძალები ანუ ნათელი სამყაროები სადაც დადებითი პოზიტიური ხალხი და განვითარებაზე უმუშავე ესე ვთქვათ ადამიანები არიან რომლებიც შეიძლება კიდევ გადმოდიან და ეხმარებიან ადამიანებს შეიძლება ნუ არიან რეპტილოიდებიც არიან სადღაც არის სამყარო სადაც მხოლოდ ცხოველები არიან ძალიან მრავალფეროვანია ეს ყველაფერი და ძალიან ესეთი მრავალი ინფორმაცია ასე ვთქვით შეუსწავლელია ჩვენს მხრიდან ეხლა რომ დააკვირდეთ კიდე პლუს ამას რომ ყველა თვითონ სამყაროს თავის ზემოდან თაღი აქვს ესეთი გუმბათი და იმ გუმბათებშია მოქცეული ეს საკმაოდ დიდი კოლოსალური ზომის არის ეს ყველაფერი და შესაბამისად ძალიან ბევრი ესე ვთქვათ ბევრი საინტერესო იქნებოდა ბევრი რამე ჩვენ რო გქონდა იმის საშუალება რომ გადავიდეთ და გარკვეულ ექსპედიციები ჩატარდეს გაიცნონ ხალხი გაიცნონ ადამიანები და თავისთავად შეიძლება ჩვენი განვითარებისა და ჩვენი ცივილიზაციის დონეც უფრო მაღლა და უფრო უცებ გაზრდილიყო. ამიტომ დასაფიქრებელია ეს თემა. და პლუს დააკვირდით რომ მაინც ყველაფერი ისე გვალშია მოქცეული. აი მარცხნივ თქვენგან მარცხნივ ქვემოთკენ აი ეს უჯრედები ხო ეს ბიჭის მსგავსი უჯრედები ეს ჰექსაგრამაში ჩასმული გარკვეულ ესე თქვა დიდ გვალ სივრცეში მოქცეული რომელიც შეიძლება ესე არის სადღაც გამოკიდული ზემოთ პლანეტები ესე თქვა galaktikაში შეიძლება არც არის galaktikაში ამიტომ ჩვენ ვიცით რომ არაფერი არ ვიცით სწორედ ეს თემა ეს მაგრამ საკმაოდ საინტერესო მოსაზრებაა. მე ვერ ვიტყვი ხლა ეს უეჭველი ესეა ან არ არის ესე. ეს მოსაზრებაა და მას შეიძლება დაყურება და არსებობს რაღაც ფაქტები, არსებობს რაღაც კითხვები, არსებობს რაღაც ნიუანსები, რომლებზეც ბევრ რაღაცებზე გვაფიქრებს. ამიტომ ეს ერთი ხელის მოსმით, რასაც ჩაგვძახებენ ის ამოძახოთ. ეს არ იქნება ჩვენ სწორი, იმიტომ არსებობს ეს სკოლები, იმიტომ არსებობს ეს ინსტიტუტები, მე ხვდით რომ ვიღაცამ ეს ყველაფერი ნახა, ჩვენს მაგივრად იფიქრა, ჩვენს მაგივრად ეს ყველაფერი დაამტკიცებს ესეა და всё ეს უნდა იცოდე. ჩვენც ესე ვიზრდები და მე უკვე გვიჭირს უკვე ამ სტერეოტიპების ნგრევა ჩვენში, რომ რატო ეს ხო ესეა, მოიცა რა სისულელებს ლაპარაკობ. ამ დროს ხანერთა ყველაფერი. და მოკლედ ესე იზრდებიან თაობები და ასე იზრდება კაცობრიობა. ეს კი სურათი არის, რომელზეც ამბერო ეს არის ერთ-ერთი რეალური სურათი გადაღებული 1972 წელს ვწდები. სადღაც 200.000 მეტრის სიმაღლიდან, კონცერტო კიდევ უფრო მაღლა, ну სადღაც
მაღლიდან და მიღებული ეს არის ფოტო, ამბობენ რომ ეს არის ნამდვილი ფოტო. დათარიღებული და მოკლედ დაყურება უნდა ამ ყველაფერს ნახეთ როგორ შეიძლება როგორ არის შექმნილი ეს. როგორც ხედავთ აქეთკენ ქვემოთკენ ესე ყინულის წრეში და შემდგომ უკვე მოდის უკვე სხვა სამყაროები იწყება უკვე აქ ეს დაბლდება ეს ყინულის ეს ღობე დიდი წინაღობა ეს ერთგვარი რომელიც უნდა გადაილახოს და ამის მერე იწყება უკვე სხვა მდინარეები სხვა სამყაროები და სხვა ცივილიზაციები მეზობელი ცივილიზაციები რომელთანაც ჩვენ ურთიერთობის ასე ვთქვათ უფლება არ აქვს. დააკვირდით კარგად და ნახეთ. ბევრი რაღაცა საინტერესო ჩემთვის ბევრი კითხვები მიჩნდებოდა როგორ მუშაობდნენ, როგორ დადიოდნენ მდინარეების ზემოთ ქვემოთ. როგორ წარმოიქმნებოდა ქარები, სიუდეცხელის მასის საშუალებით ეს საერთოდ ეს როგორ ხდება ეს ყველაფერი ძალიან საინტერესოა ეს. კი ვკითხულობ რაღაცებს, კი უყურებ რაღაცებს, მაგრამ ნუ რაღაცნაირად მაინც ჩდება კითხვები, ამიტომ ეს არის სისტემისთვის ყველაზე საშიში ადამიანი ის, ვინც ბევრს ფიქრობს და ბევრ კითხვებს სვავს. ამ დროს შეიძლება თავი დაიღუპო. ეს რაღაცები თქვა, რაც ხალხმა არ უნდა იცოდეს. თუნდაც აი ეს. რას ვიზავთ? ყოველ შემთხვევაში ეპოქაა ესეთი, მერწყულის ეპოქაა, სადაც სინამდვილე უნდა გაჟღერდეს. და ხალხმა უნდა გაიგოს. ვინ ვართ ჩვენ? ნუ შეიძლება მოსაზრებაა ეს. და ამ ყველაფერს შეიძლება დაკვირვება. ჩემი პოზიცია ყოველთვის ესეთი არის. შეიძლება ძალიან აბსტრაქტული თემა იყოს, მაგრამ არასოდეს რადიკალურ პასუხს არ ვცემ ხალხს და რადიკალურად არ ვდგები ამ საკითხებს, რომ კატეგორიულად არაა და რაღაცა. ნუ რაც შეიძლება იყოს. ანუ ყოველთვის ურჩევ ხოლმე ადამიანებს, რომ ისწავლონ დაშვება. რატომაც არა. შეიძლება არც ადამიანი წარკვალი. შეიძლება არც არის ბრტყელი. რას გაიგებ? ვერ გავიგებთ ამას ჩვენ ყოველ შემთხვევაში ვერანაირი ფიზიკური და ვერანაირი იმის ახსნით, რადგან ამას კიდე მთელი თავის თეორიები აქვს, რომლებიც თავისთავად უარყოფენ ყოველ დედამიწის არსებობას, რადგან ათასობით კილომეტრზე წასული გემი, რომელიც უკვე აღარ ჩანს თვალით ჰორიზონტზე, შეგიძლია უკვე დაინახო ჭოგრიტით, დურბინით გაიხედო და მოუახლოვო. კიდე თუ წავიდე, კიდე მოუახლოვო. ჯამში საკარგება დასტარქრება. ამ დროს მრავალი 1000 კილომეტრი გავლილი უკვე იმან, ნუ 1000 კილომეტრი გავლილი. და რატო ხდება ეს ყველაფერი? რატო ხედავთ მაშინ ამ ყველაფერს? ხო უნდა იყოს რაღაც დახრა უკვე სადღაც. და არ თუ ისე დიდია ჩვენ დედამიწა, ხო? ამიტომ ეს კითხვები გარკვეულ ფიზიკის კანონებს, იმ კანონებს, რომელიც ჩვენ ვიცით და რაც ჩვენ გვასწავლეს, რაღაც ეწინააღმდეგება და ამიტომ ჩდება ეს კითხვები რამაში რატომ და როგორ. იფიქრეთ თქვენც.